გამწვანების აქციაში მიიღო დღეს მონაწილეობა გარემოსა და ბუნებრივი რესურსების დაცვის მინისტრმა ნატოსა და ევროკავშირის ცენტრის თანამშრომლებთან ერთად. აქცია ევროპის კვირეულის ფარგლებში გაიმართა. ამავე კვირეულის ფარგლებში მარათონიც გაიმართა. 50-მდე მონაწილემ გორგასლის მოედნიდან ევროპის მოედნამდე ირბინა. გამოვლინდნენ გამარჯვებულები. ჩვენ ყოველთვის მხარში ვუდგავართ ასეთ აქციებს, თვითონ ჩვენი ინიციატივითაც განხორციელდა მსგავსი აქციები. მნიშვნელოვანია არა მარტო იმ თვალსაზრისით, რომ მოხდება, ვთქვათ, რამდენიმე ხის ჩარგვა კონკრეტულად ამ აქციის ფარგლებში, იმ მხრივაც, რომ მოსახლეობას, ადამიანებს გაუჩნდეთ განცდა, რომ აი თვითონ შეუძლიათ მონაწილეობა მიიღონ მსგავს ღონისძიებებში და ხელი შეუწყონ ქალაქის ეკოლოგიური მდგომარეობის გაუმჯობესებას. ამოცანა და მიზანი ამ ღონისძიებების არის, რომ განვუმარტოთ საზოგადოებას, თუ რა არის ევროკავშირი, რა ეტაპზე არის საქართველო ევროკავშირის ინტეგრაციის გზაზე. ჩვენი ამოცანა არის, რომ გავხატოთ უფრო ნათელი საზოგადოებისთვის, რა არის ევროკავშირი და გავამყაროთ ის მხარდაჭერა, რაც საზოგადოებას აქვს, რათა მათ ქონდეთ ზუსტი ინფორმაცია თუ რა არის ევროკავშირი და რას მოუტანს საქართველოს ევროკავშირში ინტეგრაცია. არ მეგონა ესეთი ადვილი თუ იქნებოდა ეს გამარჯვება, მაგრამ ვერც წყალობით გავიმარჯვე და პრობლემები არ მქონია სირბილის დროს. ვარჯიშობდი ჩემ ტრენერთან და ემზადებოდი.